პოლარიზაცია და აგრესიული ექსტრემიზმი ევროპაში ახალ მწვერვალებზე ავიდა ევროპარლამენტის ივნისის არჩევნებამდე. ევროკავშირის ლიდერები გმობენ სლოვაკეთის პრემიერზე რობერტ ფიცოზე ხდალ თავდასხმას ევროპაში პოლიტიკოსებზე ძალადობის გაზრდის ფონზე და შეშფოთებულნი არიან ვითარების ესკალაციის გამო. სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრზე განხორციელებული თავდასხმა ამძაფრებს დაძაბულობას. გერმანელ, ესპანელ და ირლანდიელ პოლიტიკოსებზე თავდასხმები ჩრდილავენ საზოგადოებრივ ცხოვრებას, საფრთხეს უქმნიან პოლიტიკურ ლანდშაფტს. გერმანიაში პოლიტიკოსებზე თავდასხმები მკვეთრად გაიზარდა წლეულს. უკვე 22 ასეთი ინციდენტი დაფიქსირდა 2023 წლის 27-თან შედარებით. ბოლოდროინდელმა ინციდენტებმა გაზარდეს ისედაც დამოხტული ვითარება გერმანიაშიც და სხვაგან. მოსალოდნელია, რომ როგორც გერმანიაში, ასევე კონტინენტზე ევრო არჩევნებში დაწინაურდებიან ულტრამემარჯვენე პარტიები. როგორც კანცლერ შოლცის ხელისუფლება, ისე ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ მათი წევრები და მხარდამჭერები ბოლო თვეებში ფიზიკური და სიტყვიერ თავდასხმებს განიცდიან და პოლიციას მოუწოდებენ გააძლიერონ პოლიტიკოსებისა და საარჩევნო ღონისძიებების უსაფრთხოება. გერმანიის ფედერალურმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ნენსი ფეზერმა ქვეყნის 16 მხარის პოლიციალ მაღალჩინოსნებთან განაცხადა, რომ შესაძლო ახალი ზომები მოიცავენ გერმანიის სისხლის სამართლის კანონმდებლობის გამკაცრებას ანტიდემოკრატიული ქმედებების უფრო კაცრად დასასჯელად. ძალადობამ ასევე შელახა ესპანეთის პოლიტიკა. გასული წლის ნოემბერში ალეხო ვიდალ კვადრას, ესპანეთის ულტრამემარჯვენე პარტია ვოქსის თანადამფუძნებელს, მადრიდში ცეცხლსასროლი იარაღი ესროლეს, რასაც 5 ადამიანის დაპატიმრება მოჰყვა. ირლანდიაში იუსტიციის მინისტრის ჰელენ მაკენტის ქმარი და მცირეწლოვანი შვილები იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინათ სახლი ბომბის საფრთხის გამო. მაშინ როცა ნიღბიანი ხალხი გასულ თვეში ირლანდიის ინტეგრაციის მინისტრის როდერიკ ო'გორმანის სახლის წინ შეიკრიბა. როგორი თვალთმაქცური და ფარისევლურია საქართველოს საზოგადოებისთვის ნოტაციები ევროპიდან დეპოლარიზაციის აუცილებლობაზე. საკუთარი პოლიტიკოსები ვერ დაუცვიათ მასობრივი ძალადობისგან. ბოლო საშინელება სლოვაკეთის პრემიერ ფიცოზე თავდასხმა. მსროლელია 71 წლის ფსევდოლიბერალი აქტივისტი იურაი ცინტულა, თვითმარქვია მწერალი, ანუ იქაური ასაკოვანი ლაშა ბუღაძე. გამოდის, რომ ევროპის 1000 ჯურის ფსევდოები დემოკრატიის სახელით მასობრივად გადავიდნენ ტერორზე, რაც კატეგორიულად მიუღებელია ნებისმიერი საღად მოაზროვნე ადამიანისთვის. საქართველოში იმის ცდელობა, რომ ქვეყანა როგორმე ააყირავონ, ვერანაირად გამოუვათ. მაიდანიზაციის ფარსი საქართველოში ვერ განხორციელდება და ვერც საცდელი ლაბორატორია იქნება ჩვენი ქვეყანა. უპრეცედენტო ანომალია, როცა უცხო ქვეყნის პოლიტიკური აქტორები ანტისამთავრობო პროტესტებზე სიტყვით გამოდიან თბილისის ცენტრში და ამუნათებენ ჩვენს სახელმწიფოს, მის ფასეულობებს, ყველაზე ავტორიტეტულ ინსტიტუტს, საქართველოს დედა ეკლესიას. გარეწარ გერმანელ დეპუტატზე მიხაილ როთზე არაფერს ვიტყვი. ყველაფერი ისედაც ნათელია მისი ცხოვრებიდან და ნაცებთან ჭიდრო კავშირებიდან. კიდევ ერთი თავხედი ევროპელი აქტორი, ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარგუს ცაჰკნა დაგვემუქრა ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებით და სანქციებით. საქმე იმაშია, რომ მინისტრ ცაჰკნას ამ სამარცხვინო მუქარით და რუსთაველზე გასეირნებით სურს საკუთარი თავის გაპიარება ევროპარლამენტის არჩევნებამდე. მისი ესტონური პარტიის ესტი 200-ის პოპულარიზაციაც აუცილებელია, რადგან ამ დროისთვის მისი რეიტინგი 5%-ზე დაბალია. თავად ესტონელი მინისტრისა და მისი გარემოცვის რამდენიმე წევრის წინააღმდეგ ფინანსური სკანდალებია. აი, ასეთი კომპრომეტირებული პერსონაჟები უნამუსოდ ამუნათებენ საქართველოს. კორუმპირებულ ევროპარლამენტარებზე კი აღარა მაქვს აქცენტირება.
ორკესტრირებულ თავდასხმებს ქართული საზოგადოება გაუძლებს და მარგინალთა ეს სუყეთ დაფინანსებული მორიგი შემოტევაც ჩავარდება.